მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. Ძალიან მიყვარს ლენორმანი. Ძალიან, იმიტომ რომ ძალიან მეტყველია, ძალიან ინფორმატიულია და ასე შემდეგ. Და რაზე ვშლით ლენორმანის ორაკულს? ლენორმანის ორაკულს ვშლით თქვენს ბედნიერ მომავალზე, რაც გელოდებათ. Ვნახოთ ჯერ წარსულს გადავხედოთ ჯერ. Როგორ გავაკეთოთ იცით? Აი აქეთ მხარეს იყოს წარსული, აქეთ მომავალი. Აი ესე. Ნახოთ ახლა. წარსული თქვენი. თქვენი წარსული. აქეთ მომავალი. Წარსული. ბავშვობიდან არა, მაგრამ ბაღის ასაკიდან სულ შეყვარებული იყავით. ბაღის ასაკიდან შეიძლება ითქვას, სულ შეყვარებული. გიყვარდათ განცდები, განცდები, სიყვარული, განცდები, სიყვარული. Აი ასე მოხვედით დღემდე. Თქვენი სიყვარული სულ ყოველთვის ყურადღებოდ რჩებოდა. Საპირისპიროს ქესის წარმომადგენლისთვის. Რატო ხდებოდა ასე? Წარსულში იყო პერსპექტივები, წარსულში იყო შანსები, რომ თქვენ ბედნიერი ყოფილიყავით. Თითქოს იყო ოცნებები, თითქოს იყო პერსპექტივები და იყო ვიზუალიზაციაც, სხვათა შორის კონკრეტულ პიროვნებაზე ფიქრი, რომ თქვენ ერთად უნდა ყოფილიყავთ, მაგრამ ჩაიშალა ეს ამბავი. Პიროვნება, რომელიც იყურება სხვა მიმართულებით. Აბა ვნახოთ ერთი, საით იყურებოდა ეს ადამიანი, რა უნდოდა, რატომ გაუშვით ხელიდან ეს პერსპექტივა. Აი, პიროვნება, რომელიც სხვა მიმართულებით, კარიერისტი ადამიანი. Ადამიანი, რომელიც კარიერისტი იყო და არაპირებდა ოჯახის შექმნას. ყოველ შემთხვევაში, იმ მომენტში, იმ პერიოდში ოჯახზე არ ფიქრობდა, ასე რომ არ გამოვიდა ეს ამბავი და ოჯახების საკითხი. Ვნახოთ, აბა. Ai, arga movida ეს da ოჯახების საკითხი. Ai, ესეთი პასუხია. Ეს იყო წარსულში. Ეხლა ვნახოთ მომავალში რა ხდება. Მომავალში რა ხდება, რა ხდება, რა ხდება. Მომავალში ჩანს შემოკარგებო, ანუ ეხლაც. Ეხლა აწმყოში რა ხდება. Აწყოში ხდება ის, რომ თქვენკენ, თქვენზე შეყვარებული აი ეს პიროვნება. Ай гатацებულია შეიძლება ითქვას თქვენ სიქით ქალი აღარ უნდა ჩანს როგორც კვერთხების მეფე ქალიც აღარ უნდა სხვა მაგრამ ოჯახიც არ უნდა გესმით გასერიოზულება არ უნდა ურთიერთობის თქვენ ჩანხართ აქ და კიდევ ჩანს ერთი ქალი თქვენ და კიდევ ერთი ქალი რომელიც ძალიან ისე ენებს ატრიალებს ამ ურთიერთობაში და უნდა რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა ვნახოთ შევხედოთ ერთი მომავალში რას იზავს ეს ქალბატონი. მომავალში შეიძლება ისეთი ამბავი მიუტანოს თქვენს პარტნიორს, რომ ეცადოს ყოველ შემთხვევაში, რომ თქვენმა პარტნიორმა ზურგი შეგაქციოთ, მაგრამ რას იზავს ამ დროს თქვენი პარტნიორება? Რას იზავს? Საერთოდ კაცები ძალიან ენისამყოლები არიან. Ეს უნდა გახსოვდეთ. Და გააჩნია კიდე როგორ ეტყვის, რა ფორმით ეტყვის და ვინ ეტყვის. Აი ნახეთ იმედი, თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მისი იმედი ვნახოთ. მისი იმედი. მისი იმედი არის ძალიან სერიოზული. ამ პიროვნებაზე ვერ იმოქმედებს, ვერავითარი ინფორმაცია. ამ პიროვნებას აქვს გრძნობები თქვენს მიმართ და რაღაცა გეგმები, რაღაცა სერიოზული გეგმები. Მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ როგორ ვხედავთ თქვენს პოზიციას. Როგორ ვხედავთ თქვენ ცხოვრებაში რა ხდება ახლა? Შლით ლენორმანის ორაკულს.
როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ეხლანდელ დღეებს, ეხლანდელ ცხოვრებას, ეხლანდელ ინტერესებს და ეხლანდელ თქვენს სურვილებს? Რას განიცდით, რას ფიქრობთ, რას აპირებთ და ასე შემდეგ ნახოთ. სიცრუე და ღალატი გადადის წარსულში. Მომავალში არის სიყვარული, მომავალში არის კარიერული წინსვლა, მომავალში არის გზა, მომავალში არის პრობლემის გადალახვა, ხოლო წარსულში გადადის დანაკარგზე ფიქრი, დანაკარგი და ყველაფერი პრობლემა წარსულისკენ არის. მომავლისკენ არის კარგი ამბები. ანუ ნახეთ, ალგორითმი, ცხოვრებისეული ალგორითმი გვაჩვენებს, რომ წარსულში იყო ძალიან ისეთი ნერვიულობა, კრახი, ფიქრები, დეპრესია, ნერვიულობა, ემოციები და ასე შემდეგ და აი ეს დაბლა რო იყავით ხო, მერე და მერე მოდის ზევით უკვე ეს ამპლიტუდა ალგორითმის და მომავლიდან ჩანს მონეტების 10-იანი ტუზის გულები, გზა და 6-იანის თასები. 6-იანის თასები, ეს არის ღვთის მადლი. ღვთის შეწევნა. Da, როგორც ყოველთვის, როცა კარგი რაღაცა ხდება, იქვე არის წყალქვეშა დინებებიც, ხო? Იქვე როიტყვიან აქტიურდება წყალქვეშა დინებები. Აი ნახეთ, შეიძლება პიროვნება შემოგიცვრეთ თქვენ, ან და დაინტერესდეს თქვენი კარგი მდგომარეობით და თაღლითი, მოკლედ თაღლითი ადამიანი. Ვნახოთ ამ თაღლითი ადამიანისგან თავის დაღწევა. Თაღლითი ადამიანისგან თავის დაღწევა. Ორი ადამიანია ასეთი თაღლითი, შეიძლება ცოლქმარი, შეიძლება ქალი და მამაკაცი რაღაცა ესეთი ურთიერთობით, რომლებიც ეცდებიან რომ მახე დაგიკოთ და ფრთხილად იყავით. ეს სად ხდება? ეს უფრო ემიგრაციაში ხდება. დიდი გზა აშორებს თქვენ სამშობლოს და აი სწორედ იმ გზაზეა აი ეს ქალი და კაცი, რომლებიც ეცდებიან რომ თქვენ მახე დაგიკოთ. Ვნახოთ აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით არის სიყვარულით, ვნახოთ როგორ დგას. Ამ პიროვნებისგან ელოდეთ SMS სოციალურ ქსელში ან მობილურით და ვნახოთ როგორი SMS-ია. ეს არის 6-იანის მონეტები. 6-იანის მონეტები, ეს არის დახმარება, კარიერული ზრდა, წინსვლა და ასე შემდეგ. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს ესეთი კარგი ურთიერთობა, სიყვარული და არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებაც. Მაგრამ აი ეს დაოჯახება სად ხდება? ეხლა მე მაინტერესებს ემიგრაციაში როგორ ხედავთ? მაინტერესებს ემიგრაციაში. შეიძლება ემიგრაციაში აღმოჩნდეთ რომ იცოდეთ თქვენ, იმიტომ რომ გზა ჩანს. ვნახოთ ერთი აქ და ემიგრაციაში როგორ ჩანხართ? აქ და ემიგრაციაში. აქ. აქ იყავით თქვენ გრძნობებში, იყავით პერსპექტივაში, კი ბატონო, თქვენ სასურველი ქალბატონი ხართ თქვენი საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლისთვის. Ძალიან სასურველი 7-იანის თასები, ის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ოცნებობს თქვენზე. აქ ჩანს კიდე 8-იანის მონეტები, პერსპექტივები და გასაღებს იჭერთ ხელში. ეს გასაღები შეიძლება იყოს ეს გასაღები არის ურთიერთობის გასაღები, ურთიერთობას რომ მოარგებთ და ძალიან ისეთ სერიოზულ ადამიანს გაიცნობთ და ეს ისეთი ადამიანი, რომელიც ყველას არ დაელაპარაკება და ყველასთან არ გააბავს ურთიერთობას, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად მოარგებთ გასაღებს. ხო, ესეთი პიროვნება ცოტა მკაცრი სხვისთვის, მაგრამ თქვენთვის ძალიან კარგი. აი ნახეთ, ალბათ ცელი საით არის მიმართული, ვნახოთ. ცელი, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კი ბატონო, ადამიანი, ქალბატონი, რომელიც ეცდება, რომ აი ეს გონი ეს ვთქვით, ხო? ქალბატონი, რომელიც ეცდება ურთიერთობის გაფუჭებას, აი გაცელავს აი ეს კარტი. თავდება ამ ქალის მოღვაწეობა და ამ ქალის ჩართულობა ამ თქვენს ურთიერთობაში. ასე რომ ეს ქალი გადის და გრჩებათ ბურთი და მოედანი თქვენ და თქვენს პარტნიორს. Და ვნახოთ აბა ეხლა 8-იანის თასები ამოვიდა, წარსულის არკანი და ეს ისეთი კარგი კარტი ამოვიდა, ძლიერი ტუზის მონეტები. Პირდაპირ აბწყინებს ყველაფერს.
Tuzis monetebi, ეს არის ძალიან ძლიერი არკანი, რომელიც ბევრ უარყოფით არკანს ფარავს. Აგრეთვე ნახეთ, ნახეთ როგორი კარტები ამოვიდა, შეხედეთ. Tuzis monetebi, ფუძე, ოჯახის შექმნა და თასის მონეტები შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Ეს ორი არკანი და პლუს კიდევ ეს გასაღები ნახეთ. Გასაღებსაც იჭერთ ხელში. Გასაღები ეს არის ოჯახის შექმნა ან უძრავი ქონება. Უძრავი ქონება ოჯახის შექმნასთან ერთად. Მოკლედ დიდი ბედნიერება მოდის მომავლიდან. Ძალიან ისეთი მრავალფეროვანი სირთულეების მერე. Ხო გესმით? Ძალიან ისეთი მრავალფეროვანი სირთულეების მერე. Წარსულში გამოჩნდა ისო პერსპექტივა გაქვთ გაშვებული, მაგრამ იგივე პერსპექტივა გიბრუნდებათ აწყო მომავალშიც. Ასე რომ არ გაუშვათ თქვენ ეს პერსპექტივა ხელიდან. Გამოხატეთ თქვენი შაბერძილება, გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, თუ გინდათ ორაკული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Გავშალოთ და გეცოდინება თქვენ როგორ რანაირად მოიქცეთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Შეგახსენებთ კიდევ ჩემ ტელეფონის ნომერს 599577343. აი ესე. Minda gisurot jamtheloba, bednireba, kargat khopna da khvtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.